მოგესალმებით ყველას. თქვენი იმყოფებით არხზე ისწავლე ყველაფერი კომპიუტერზე. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილით, მე მინდა შევეხო თემატიკას, კონკრეტულად კი Windows 10-ის გაფორმებას. ამ ვიდეო გაკვეთილით მე მინდა გასწავლოთ, თუ როგორ შეგვიძლია Windows 10-ზე მივიღოთ და გავააქტიუროთ ის ფუნქცია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ Windows 11-ზეა ხელმისაწვდომი. ეს ფუნქცია დაკავშირებულია უშუალოდ taskbar-თან. Და მე დღეს თქვენ გასწავლით, თუ როგორ შეგვიძლია Windows 10-ის taskbar-ი გავხადოთ გამჭვირვალე ფორმატის, როგორც ეს არის ხელმისაწვდომი Windows 11-ზე. პირველ რიგში თქვენ უნდა იყოთ დარეგისტრირებული, ან უნდა გქონდეთ Microsoft-ის სერვერთან მიბმული აკაუნთი. თუ თქვენ ხართ Microsoft Store-ზე დარეგისტრირებული, ან გაგაჩნიათ ისეთი აკაუნთი, რომელიც მიბმულია Microsoft-ის სერვერზე და შესაძლებელია მისი Microsoft Store-ზე გამოყენება, როგორც კი ჩართავთ Microsoft Store-ს, გაიარეთ ავტორიზაცია და შემდგომ უკვე საძიებო სისტემაში მოძებნეთ პატარა პროგრამა, რომლის სახელწოდებაც არის Translucent TV. აი ამ პროგრამის მოძებნის შემდგომ დააჭიროთ Gilax Install. Და ამის შემდგომ Open. შემდგომ Continue. დაელოდეთ რამოდენიმე წამი და ამის შემდგომ უკვე შეგიძლიათ პირდაპირ გათიშოთ Microsoft Store-ი და ნახავთ მეგობრებო, რომ ჩვენი ესე ვთქვათ შავი ფონი, რომელიც გააჩნდა taskbar-ს გახდა ღია, გახდა გამჭვირვალე და ნებისმიერი ფორმატის ფოტო რომ დავაყენოთ, მიიღებს იმავე ფოტოს ფერს და იქნება გამჭვირვალე. რის შედეგადაც კიდევ უფრო მეტად შეერწყმება დიზაინს, მთლიანი დესკტოპის გაფორმებისა და კიდევ უფრო მეტად ლამაზი გახდება მთლიანი ფონი ეკრანის გაფორმებისთვის. აი ეს იყო რაც დღეისათვის თქვენთვის უნდა დამესწავლებინა. თუ რომელიმე თქვენთაგანს გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, შეგიძლიათ ეს შეკითხვები დაწეროთ კომენტარებში, ან დამიკავშირეთ ჩემი Twitter აკაუნთის, ან ელექტრონული ფოსტის გამოყენებით, რომლებიც ორივე მითითებულია აბსოლუტურად ყველა ვიდეოს აღწერაში. დღეისათვის კი სულ ეს იყო. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის.